ხაი რა ქვია? სოფია. რამდენი წელი ხარ სოფია? 5. მე გიტარა გამახვიდე. მოცეკვავე. ეს ლამაზი კაფე სპეციალურად შეიკერე ჩვენთვის. თავის ფოტოს რა საკეთებ? ფანქრას ფოტოს. რა კარგია, მანახეთ მე რა შენახატებს? კი. კაი როგორ ხარ? მითხარი ქობულოთში ყველაზე მეტად რა მოგწონს? რა მოგწონს და ხო სხვა. სხვა სხვა მეწონს. გიყვარს სხვა? კი. დედას თუ ეხმარები სახლში? ეხმარები. აი რა საკეთებ ალაგებ თუ რა შვები? პიცა ფაკეთებ. პიცა საჭმელებს ეხმარები? კი. ანუ დალაგება არ გიყვარს? მიყვარს. გიყვარს. ანუ დალაგებ კიდევაც. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან სასიამოვნო იყო შენთან საუბარი. Ой, Лузи, червона калина.